ჯობი, შენ ჯობლისო შენა. რაიყო? საფარაკენი მოდი აქა და გამიტანე უბრალოდ. მოკლა. ეპიკური მომენტი მინდა. ამოვიდე, ფარავსტი. ამას იღებ თვითონ ეკრანს, სკრინები კი დავიღებ რა მაინც. აა, ეხლა ვიღებ აი ამ მომენტში. უნდა აი ეს ყველაზე ლეგენდარული მომენტი. სკრინებს შემგარეშე? იყავი შენ ოფისში, არ გამოხვიდე იქიდან და გაიყიდეო. მიდი. ეკრანი გაითვალთ. ვერ ხედავ. აი შენ აუ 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 იცი რა, უბრალოდ გამიტანე. იცი რა, აი იცი როგორ იქნება აი. ვერ ხედავ. შენ ჰაიში ხარ, ზემოთ ხარ ჩემთან. სკრინშოტს გადავიღებ და მიხვდები. სათხარ ვიღარ ფთის ბოლოს თუ სად? ფთის ბოლოს ვარ, თმანქანი, ამის თმანქანი. მითხარი, მითხარი ესე იგი, აი, როცა ძალიან ახლოს ვიქნები. აი, ვერ ხედავ. რამე სამპინც უძავ და ამას დავპინავ რა რამე ის. აი, ვო, ვო, ვო. ვარ, ვარ, გეტრო. არ გადაგისროლე. შეიძლება რაღაც რაღაც არ ვიცი, ვითავდა ეგრევე ზარა, მაგრამ ერთხელ დავპინავ და ვიქნები. ბაია, ბაია. არა. ბაია, ყველაზე ნახდი. იცი ას გეუდება ხო? რა მეკლეობა ის უძავ რა ამ პინს რა. მოდი და ბაია, დაიდახე საწავიდა. დავინა, ჩემი მანქანა იყო თან ეგ. მადლობა ბაია. ვილერ. დაი. ა პარაშუტით გადარჩი ბაში. ვაიმე ბაია დაბრუნდა. ნოუც ედიბორ. ბაია. ეს ვინ არის? ლუკა სათხარ, ფთის ბოლოს ხარ? კი, კი, კი. აბა მიდი, მზად ვარ. ვერ ხედავ, მაგრამ სო მანქარ. სო ეგარი, ეგარი. აი, საერთოდ შენობაზე ამეთი. მეც გამიშრო, აბა. მეც გამიშრო, ბაჯე. შენს გაგისრიყო სხვანაირად. დაარო. აფრი თქვენს თვითფრინავი არც არ უნდა ხნა. ფთის ბოლოს ხარ ყველა? ეს აქ როგორ ფაზე ხარ? ახლა ფთის ბოლოს ხარ? კი, კი. იმენა იმენა ვარშავის ზემოთ გავარ მე. მიდი აბა ფიზიკაში პირველად ხედავ. დავარი. ოუ შიტ. ამ ფაიბერა? ო ფულსავ კარგავ, ბლიად, ახლა შევაჩინე. ოხ ვიღირს ვორსით. გადაიტანე ბანკში და აღარ დაიკარგება. რატომ მოიწდება 11000 ბლიად ეგრო? ახო უკვე აუყო. აუ გაიქცა. ოხსავახენ თუ ასე ზანგი. რაუნდ 3 დავაით ბიჭები. ეი მე დიდი რო სავი თამაშებ სხვა დროს. აუ ჩი. აუ ჩემზე ძლიერი ხუგი ვილერ მომაწექი. უნდა მოაჯური. დავაი წავო. აია? რა ქენი? დარჩა ეგარეში. დატაკება მინდოდა და ვერ დავატოვა. დატაკაე? დატაკაე, დატაკაე. აი გაოლმე არ მას ჩავრთავ მაშინაზე. ჰმმ. ვაი, კიდე დარჩა რამდენი რაუნდი? აა. აუ. არ მოწამ გეხვეწები რა. ვაი მე. ვაი მე. თავარი ყლე მოვიშოვეთ, ანუ ყიზე. თავარი ყლე მოვიშოვეთ. აბა ეხეთ რა კიდე გამოუძრმაში თუ მაგარი. ჰე. ოუ მაი გოდ, მინდა. აა ყანდის თავს. აუ ეს სამი ყლე ახლა უსასრულოდ გააგზელებს ლუკას ჯერ კაობას. შენ დაგეთ ბოქსიო. მილე რა უშუდა გადაიხო. როგორ მოუჭი? რა სკოს ხოლაშია ვისტრათი. მინდა რა ნამდვილი კოკია. შენ მე ვიღავე შენ. ბატარია პოზიციაზე. ნუ
ხო ასე რამე ზიზავთ თქვენ. ბატარეა მილერა სულზე, მოიცავ მილერ სული აქ. რაღაც გავს. არ შეხვიდე წა შაცარი ბურსა შევიდეს და ბოლწავს გამოაგდეთ. ახლა უფრო და ბატარავდება. დელუქსენი არ ვარ გარა, სუპერკარებით ასწრებს ეს გეიმ მოდი. შენ სახელზე. მე მასო გაჩერდი, გადაგაგდებს, გადაგაგდებს უსნ. არ გაჩერდი მან. არ გაჩერდი. ის რა? არ გაჩერდი, გადაგაგ. ხო გითხარ. გაგაფთხიდე გითხარი, არ. იმენა ორი ელი ხარ. კიდე ერთი ხედი გაქვს. აი ვიტყვი რამდენი ხედი. ბოლო ხედი, ماشي, ბოლო, ბოლო. რაგი იყოთ ახლა? ჩვეჩქე. მაგიღოთ თქვენს ჩემი მანქანამ. კლას დიდი კლასიკიდან. ყლეობა მანქანა. დელუქსოს კაი ყლეობა. მაგრამ Toyota Supra. Toyota Supra. Toyota სახშიც მაქვს. მამაშენდა. მამაშენ Toyota. მამაშენ. აუ კაი. Toyota. მამაშენი. Toyota. ვიღაცას თავის გაცემა მინდა, მაგრამ არ ვიცი. Toyota. Бупсона, бупсона. Ай, бупсона. Кажуйне бупсона сакедаваш, ара яр мида крутос. Ам. Оучи, бибари, пата марчинес. Toyota. Toyota. Дага, дага, чин. Ай, сад викава. Кори сад викава. Ара, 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 мида, ара. Я лукавец.